მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, საზოგადოება და სამართალი კვლავ თქვენთან არის. კვლავ ეთერშია ბატონ გოდერძი როჭიკაშვილთან. მოგესალმებით ბატონ გოდერძი. დოცენტი, ტექნიკურ მეცნიერებათა კანდიდატი და მე ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი ჩვენთან ერთად არის. ეს რა თქმა უნდა ქეთი სესიაშვილის საავტორო რუბრიკა საზოგადოება და სამართალი. ჩვენ დრო რომ აღარ დავკარგოთ, პირდაპირ გადავიდეთ გადაცემის საკითხებზე, რასაც მოვასწრებთ, რა თქმა უნდა, თუმცა თემები იმდენია და პრობლემები იმდენია, პრობლემატური საკითხები, რა ჩამოთვლის მაგათ. მოკლედ, ბატონო გოდერძე, გვერდს ვერ ავუქცევთ და ვერ ვიტყვით, ისა ვერ დავიწყებთ გადაცემას ისე, რომ არ შევეხოთ მეტრო ვარკეთილის ამბებს. აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ საკითხს და ბატონი გოდერძე, მე კიდევ ერთხელ იმიტომ წარვადგინე თავისი სტატუსით, რომ მოგეხსენებათ, ესე იგი, მას აქვს ტექნიკურ მეცნიერებასთან კავშირი, ის არის ინჟინერიასთან აქვს კავშირი და ასე შემდეგ. ასე რომ ბატონო გოდერძი, თქვენ აი ამ თქვენი სპეციალობით პროგრამირება იქნება ის თუ დაპროგრამება აი ამ მშენებლობის თუ რა ვიცი დაგეგმარება და ტექნიკურად მოწყობა, აი ამაზე უნდა ისაუბროთ, რატომ მოხდა ეს სავალალო ამბავი და რა მესაჟი შროება ხომ არ გველოდება კიდე, იმიტომ რომ მეტრო ვარკეთილი ამუშავდა. ასევე იმდენი საკითხები არის, ახლა მე ჩამოვთვლი, ეს არის ვერავუვლით გვერდს მკვლელობებზე რომ არ ვისაუბროთ, ისევ და ისევ რაღაცა მოდურად იქცა თითქოს, მე არ ვიცი, ორ-ორი ბავშვის დაჭრა მკვლელობა. თითქოს აი ეს რაღაცა ერთნაირად მიდის ერთი ხელწერით. და არა, მე იმას კი არ ვიძახი, რომ რატომ მეც არ ჭრიან, ან რატომ ნაკლებს, ნეტ საერთოდ არ მოხდეს ეს ამბავი, მაგრამ აი ეს ორი, აი რაღაც საკრალურ ციფრად იქცა თითქოს, ორ-ორი ბავშვის, ორ-ორი მოზარდის, მოზარდზე თავდასხმა, საქმის გარჩევა და მერე ცივი თუ ცხელი იარაღით ჭრილობების მიყენება ან მკვლელობა. რაღაც საშინელი სიტუაცია ამ მხრივ, მაგალითად უკვე მეშინია მოზარდები ქუჩაში რომ გადიან. ასევე მაყურებელმა დაგვირეკა ბატონო გოდერძი და კიდევ ერთხელ გეტყვით იმასაც წინა გადაცემაში გითხარით, რომ ამ გადაცემას ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს, ბევრი საინტერესო წინადადება მოდის, გემადლიერებიან თქვენ და ამბობენ, რომ ეს საკმაოდ საინტერესო გადაცემა არის და ერთ-ერთმა მაყურებელმა მოითხოვა, რომ გვესაუბრა აზარტულ თამაშებზე. ამას ალბათ მეორე ბლოკში შევეხებით, ბატონო გოდერძი, იმ მარგალიტების შემდეგ, იმიტომ რომ მეორე ბლოკი მინდა, რომ დავიწყოთ ეგრეთ წოდებული მარგალიტები, თქვენ რო შეაგროვებთ ხოლმე. ასევე დაგვიკავშირდნენ ლაგოდეხის რაიონის სოფელ კართუბნის მაცხოვრებლები, რომლებმაც აი ამ კართუბანთან დაკავშირებით სავალალო სიტუაციაზე ისაუბრეს და არა მარტო კართუბანი არის აი ამ მდგომარეობაში აღმოჩენილი, არამედ ალბათ საქართველოს სხვადასხვა რაიონის სოფლები განსაკუთრებით და ნუ რადგან კართუბნიდან დაგვირეკეს, ესე იგი ჩვენ ვისაუბრებთ და შევეხებით ლაგოდეხის რაიონს, სადაც ერთადერთი საშუალება, თუნდაც აი ეს კომუნიკაციის საშუალება, რომელსაც ინტერნეტი ქვია, ამით უზრუნველყოფილია ლაგოდეხის რაიონის სოფელი კაბალი, სადაც ცხოვრობენ აზერბაიჯანელები, აი ამ ეროვნების ადამიანები, მთელი სოფელი მათი არის, მოკლედ მათ აქვს ყველა ის პირობა, ღმერთმა გაუმარჯოთ მათ, რაზე საუბარი, მაგრამ კართუბნის მოსახლეობა, როგორც ლაგოდეხის რაიონის მოსახლეობამ გვითხრა, საარჩევნო ხმებს აგროვებენ ამ ადამიანებისაგან იმისათვის, რომ ესე იგი გაუყვანენ რაღაცა, ყველა პირობას მიცემენ ამ კაბალელებს და შემდეგ ეს ადამიანები, მათ კი ასეთი წესი ქონია, თუ კი ერთი-ორი ადამიანი იტყვის თანხმობას, მერე მთელი სოფელი, ანუ საკმაოდ მრავალრიცხოვანი სოფელი ყოფილა და ისინი უკვე, ანუ გარანტირებული ხმები აქვთ სოფელ კაბალიდან. მოკლედ, ამაზე ცოტა ვცლად ვისაუბრებ შემდგომში. მე მინდა ტრამპის სიტყვებით გავიხსენოთ, რომ თავდაცვის ყველაზე საუკეთესო საშუალება ძალის დემონსტრირებაო თქვა და ამაზე ვისაუბროთ, ძალის დემონსტრირება რამდენად
აუცილებელია ჩვენთან, თუმცა ძალოვანი უწყებების ხელში ამთლიანად საქართველო პოლიციური სახელმწიფოა და ძალის დემონსტრირებასაც ისინი ახდენენ. და აუცილებლად ვისაუბრებთ, რამდენად კანონობს კანონი ჩვენს ქვეყანაში დღეს და არსებობს თუ არა სამართალი. მოკლედ, სალაპარაკო ბევრი გვაქვს ბატონო გოდერძე და მე კი სანამ მეტრო ვარკეთილზე თქვენ დაიწყებდეთ უკვე საუბარს, მე მინდა ჩვენი რუბრიკა გვაქვს ასეთი სოცრევიზია და ჩავატარო სოცრევიზია, მიმოვიხილო Facebook ჩანაწერი, შორენა მარსაგიშვილის გვერდში შევედი და იქ წერია ასეთი სიტყვები, აკეთებს სხვათა შორის ისეთ საინტერესო ეს აქვს გამოქვეყნებული სათაურსაც ახლავე გეტყვით. სიზმრების ახსნა იანვრისთვის მიხედვითო, მე მას მივწერე, რომ მე ამას გავატელევიზორებ მეთქი და აი ვასრულებ ჩემს სიტყვას. ანუ სოცრევიზია, პეკატევი სოცრევიზია. შორენა მარსაგიშვილი წერს, ჩემეული ვერსიაო. ვარკეთილის მეტრო გესიზმროს, ხშირ-ხშირად იყურე მაღლა, თავზე არაფერი დაგეცეს. გუგული მაღრაძე გესიზმროს, ზეთის ყიდვა დაგჭირდეს. დავით ჭიჭინაძე გესიზმროს, გპ-ის დიპლომს ვერ ეღირსო. ივანიშვილი გესიზმროს, ეზოდან ხეები ძირფესვიანად ამოგითხარონ. კახაოქრიაშვილი გესიზმროს, თუმანია შენი ფასი. ბაღების სააგენტოს დირექტორი გვანცელაძე გესიზმროს, შვილებს საჭმელი ვერ აჭამო. იზორია გესიზმროს, კაი ამერიკული ტექნიკა შეიძინო აბეზარი მეზობლის მოსაშორებლად. გახარია გესიზმროს, პრობლემა პრობლემაზე შეგექმნას. მეჭიაური გესიზმროს, დაწყებული საქმე ბოლომდე მიიტანო. გიგი უგულავა გესიზმროს, თბილისის მერიის გაправება დაიწყო. გროზნოს მერი ხუჩიევი გესიზმროს, სადმე ტურისტულში გაგიშვან საიდუმლო მისით. ლორა თორნტონი გესიზმროს, გეოგრაფიის მასწავლებლობა დაიწყო. სააკაშვილი გესიზმროს, ყინულიან წყალში მოგიწიოს ჩახტომამ. პაატა იმნაძე გესიზმროს, წითელა წითურა ყბაყურა შეგხვდეს. კახაკალაძე გესიზმროს, ტაქსისტი თუ ხარ პროფესია გამოიცვალე. ლექსო ჭიკაიძე გესიზმროს, უმუშევრობა არ გემუქრება. სოსო გოგაშვილი გესიზმროს, მაგარი შარია, დილი წყალი მოუშვი და იმას გაატანე ექსის მარიო. ესე იგი, მაგრად ვიხალ ისე და რომ არ გამეტელევიზორებინა ეს მომენტი, არაფრით არ შემეძლო. არ ვიცი ახლა ამაზე, მე მგონი კომენტარები, რა ვიცი, თუ გნებავთ გააკეთეთ კომენტარები, ეს არაჩვეულებრივი ახსნაა. დიდი მადლობა ქალბატონ შორენას, აი ასეთი გამახალისებელი, გამაჯანსაღებელი იუმორისთვის, დილიდან ეს რომ გეწევა. მაგრამ ახლა რაც შეეხება მეტროს ამბებს, აი ასეთი სოცრევიზიიდან ასეთი რამ ამოვიღეთ. მეტროში მომხდარს დადებითადაც უნდა შევხედოთ, რადგან ეს შემთხვევა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალია, რომ შემდგომში უფრო დიდი მსხვერპლი ავიცილოთ და ამ ყველაფრის მკაცრი ინსპექტირება მოვახდინოთ. ამბობს კომპანია არსისა და მენაშენეთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თორნიკე აბულაძე, რომელსაც აი ასეთი კომენტარები, აი ამ მის ნათქვამს კომენტარები აქვს. ვინმე ადამ ბექაური იძახის, ვა გაგიჟდები კაცი ამათი აზროვნების მომსმენი, შთაბეჭდილება გრჩება, რომ სადღაც მთვარეზე ინკუბატორია და იქ იჩეკება ეს რეალობას მოწყვეტილი და აზრს აცდენილი ხალხი. მეორე ავრელიუს მარკუსი წერს, მადლობა რომ ერთი წლის მერე მთლიანი შენობა არ დაინგრევაო, ეს თქვა ხო? და ხათუნა ხატიაშვილი წერს, დღეს ვეწვიე ვარკეთილს, ხუთ თვეში იმდენი წყალი ჩამოსულა წერში, შეკიდული განა რამდენს დაიტევდა, სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთო. და ვინ ზვიად კუპრავა წერს, უფრო დიდი მსხვერპლის მოლოდინში იმყოფება ჩვენი ქვეყანაო. მოკლედ, ბატონო გოდერძე, დავიწყოთ ვარკეთილიდან და თუ გინდათ იმ სიზმრების ახსნაზე გააკეთოთ კომენტარი. ის იუმორის, რა თქმა უნდა, სატირა იყო და რაც მოხდა, ყველაფერი აი ამ ფრაზებში გადაწყვიტა ქალბატონმა შორენა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ შემოგვაყოლებო ქალბატონო კეთება. რა თქმა უნდა, იუმორისტული ჩანახატია. ხო. არ ვიცი ახლა ვინ როგორ ფიქრობს, მაგრამ მე თვლი რომ ალბათ უკვე მივედით იქამდე, რომ აი ეს იუმორი გადაგვრჩა. საქმე ეს არის, რომ ტამერალმა რო აიღო ერთი ქვეყანა, დაიპყრო, გააგზავნა
სტოვრები რო ისეო გაძარცვეთ მოსახლეობა. წართვით რაც აქვთ მოსახლეობას და წავიდნენ ეს სტოვრები და გაძარცვეს მოსახლეობა მოიტანეს. და ამრანო კითხა რომ როგორ დატოვეთ რა საკეთებდნენ და ტიროდნენ. წადით კიდე წართვითო. წავიდნენ კიდე წართვით მოვიდნენ რა შეკეთო ისევ ტიროდნენო კიდე წართვით და მესამეთ რომ მოვიდნენ რა საკეთებდნენ რომ წამოხვედა იცინოდნენო აღარაფერი აღარ აქვს დასართნებიო. აი ჩვენ მაგ მდგომარეობაში ვართ ახლა სიცილიღა დაგვრჩენია ჩვენს უბედურებაზე. აჰა. გამიგეთ. ახლა რა შეეხება მეტროს. ხო. მეტროს ამბებს. Ну, პირველ დღეს მე უყურე მე ამ იმას რა ქვია, გადმოცემას ამ ისტორიაზე. და იქ გამოვიდა, თუ მეორე დღეს იყო, გამოვიდა აი ამ სამშენებლო კომპანიის ყვარელ რემშენი. რემშენი. ადვოკატი იყო მგონი, ყვარი ვერ დამახსოვრე. ამბობს ასეთ რამეს, რომ ჩვენ გვაქვს ხელთ დასკვნა იმის თაობაზე, რომ ის კონსტრუქცია, ძველი კონსტრუქცია არის ვარგისი და გაუძლებს აი იმ პროექტს, რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ, ხო? ხო. და ჩვენ რა შუაში ვართ, დასკვნა იყო ასეთი, ჩვენ გავაკეთეთ იმ დასკვნის თანახმად. ვიფიქრე, კაცო, ალბათ ის დასკვნის დამწერი შეცდა. ან რაღაც მოხდა, ხო? და ძველი კონსტრუქცია ჩამოინგრა. სახშიც ქონდა მას ლაპარაკი, რომ კი, მაგრამ არაშენებდნენ საბჭოს, მაგრამ მე თან სპეკულირდა, რომ საბჭოს კავშირის, მაგრამ ეს იყო ბოლო მე სადგური იყო, როცა 85 წელში გაუშვეს, ხო? ვიფიქრე, ალბათ რაღაცა იქ შეცნობა იყო დაშვებული კიდევ, მაგრამ ნუ დაბეჯითებით ვერაფერ ვერ თქვი. ახ რომ მოვდიოდი, მე ვაპირებდი ავტობუსით წამოსვლას მეტროისანიდან. თავიდან და მე რომ მეტროთი რომ მოვდიოდი და რო არც ერთ ვაგონში, არც ერთ გაჩერებას სადგურში არ გამოაცხადეს, რომ მატარებელი მიდის სამგორამდე, ხო? გადავწყვიტე რომ ალბათ მე მუშაობ და სწორედ გავაკეთე. და თანაც მაინტერესებს ერთი რა ხდება იქ. რო გამოვედი მატარებლიდან, მთელი ეს ბაქანი გავიარე ძალიან წნარა, დინჯად, აუხელებ, აუჩქრა დრო მქონდა ბევრი და შევათვალიერე მთლიანად ეს. თქვენ წარმოიდგინეთ ის ანკერები, რომლებიც იყო ჩამაგრებული ჯერ კიდევ 85 წელს. თავისი იმედი ღეროებით დამჭერი ღეროებით და იმ შველერებით, რომლებიც გადებული იყო ამ ანკერებზე, დამაგრებული იყო, ყველაფერი თავის ადგილზე არის. ესე იგი, რა ძველი კონსტრუქცია იყო, ის ყველაფერი დგას. ერთადერთი შველერი ბოლოდან ეს ესკალატორისკენ, რომელიც არის მეორე იქიდან, ნაპირი აქვს ჩამოღუნული ცოტა. ეტყობა მან ვეღარ გაუძლო ბოლო სიმძიმეს, გამიგეთ? ხო, ცოტა ჩამო, დანარჩენი ყველაფერი ადგილზეა. ახლა მე ვეკითხები იმ ადვოკატს. ის რაც იყო ადგილზე დარჩა. მაშ რასში შეცდა ის ექსპერტი, რომელიც მისცა დასკვნა, რომ ეს გაუძლებს იმ კონსტრუქციას? რაც უნდა დაეკითხოს. რაში შეცდა? რატომ აბრალებენ ამ ექსპერტს? ეტყობა ის ექსპერტი არის სუსტი, ნუ სუსტი და გაგებით, თავს ვერ დაიცავს და აკიდებენ აი ამ უბედურებას იმას, ხო? ალბათ ეგ არის, მე სხვა დასკვნას ვერ აღგეთ. ხო, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ვიღაც უნდა დასაჯდეს. ვიღაც უნდა დაისაჯდეს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ანუ ყველაზე ვიღაც დაბალიღობე, ქართულად ესე, დაბალიღობე უნდა დასაჯონ, ხო? უნდა გადაანგრიონ დაბალიღობე. ხო, გუში გამოვიდა ერთი სხვა შეიძლება ძალიან სწორად ილაპარაკა, რომ ამ პროექტი აი ამ სამუშ ამ პროექტის შესვლა მაგივრად ჩვენ შევთავაზეთო, რომ მოეხსნათ ეს ანკერები სულ, აი ეს ძველი კონსტრუქცია სულ მოეხსნათ, გაელესათ კარგად და გაეთეთრებინათო. გაცილებით იაფიჯდებოდაო? დი. დაუკვირეთ, გაცილებით იაფიჯდებოდაო? და გაცილებით უფრო ადვილი მოსავლელი იქნებოდა მომავალში. აჰა. სწორია. არის არ ჭირდება ის შეკიდული ჭერი. გამიგეთ? ну аман უკვე დასკვნა მე ჩემთვის გავაკეთე ამის თაობაზე ჩემთვის ამის საფუძველზე ჩემთვის დასკვნა გავაკეთე. ну დასკვნა ასეთია, ვიღაცა სჭირდებოდა იმ კარბონატის ფილების დიდი რაოდენობით
გასაღება. ვიღაცამ ეს პროექტი ჩადო. ეს ფილები, პოლიკარბონატის ფილები ძალიან ძვირია, ძალიან ძვირი, დიდი ფული ძრავს და აქედან ცხადია უკვე, ეძებონ ის, ვინც ეს პროექტი გაიტანა. გაიტანა რა გაგებთ? ტენდერზე კი არ მიიტანა ეს პროექტი. არამედ ვინც ამ პროექტს გაამარჯვებინა, იმიტომ რომ ახლა მე რამდენჯერ მქონდა ტენდერებთან საქმეთით, ნუ ერთი ორჯერ, სამჯერ მქონდა ესა. და ტენდერი როგორ ტარდება ახლა, ხო ვიცი როგორც არის. ესე იგი ტენდერში გამარჯვებული არის ის, ვინც დაბალ ფასს ამბობს. ჯერ თვითონ ეს არის მარაზმი. ეს არის არასწორი, გამიგეთ? ესე იგი მე უნდა მივიდე ტენდერში, მივიღო მონაწილეობა, ისე რომ ჯერ ჩემი პროდუქცია არ მიჩვენები არავისთვის. იმათ მითხრეს, რომ აი ეს ესეთი სამუშაო გასაკეთებელი და ვინ იტყვის ყველაზე ნაკლებს. ნუ ეს ხო უკვე არასწორია. ყველაზე ნაკლები ფასით განაშეილება, ყველაზე უკეთესი გაგდეს? ან ვინ მეითხოვს ყველაზე უკეთეს, ყველაზე ძვირ ფასად, ხო უნდა რაღაცა შუალედური იყოს ყოველთვის, არა? მე ხა როგორც ინჟინერი კაცი ყველა მოვლენას ვაფასებ არა ერთი პარამეტრით, ერთი კრიტერიუმით, არამედ ჯამურად, ხო? უნდა იყოს ოპტიმალური. ამ სიტყვა ოპტიმალურ ძალიან ხშირად ხმარობენ, მაგრამ როდესაც ვეკითხები, რას ნიშნავს ოპტიმალური, ვერ მეუბნებიან. გამიგეთ? ვერ მეუბნებიან და ეხლა თუ არ იცი რას ნიშნავს ოპტიმალური, ან როგორ უნდა მიახწევი ოპტიმუმს, ხო? ან კიდევ როგორ მიპასუხებ რა არის ოპტიმალური? აი ახლა მაშინ აუხსენით ფაქტობრივად როგორ ერთი. ნუ ოპტიმალური რა არის, იცით? აი რაღაცა შინა დაქედან სტუდიიდან ახსნა გვიწევს ხოლმე. რაღაცა რო კეთდება, რაღაცა რო კეთდება. იმ საქმის შეფასება შეიძლება რამოდენიმე პარამეტრის მიხედვით, რამოდენიმე მიძრაქვიან თვისების მიხედვით, ხო? ეხლა თუ ჩვენ ავიღებთ რომელიმე პარამეტრს მოვითხოვთ, რომ ის იყოს მაქსიმალურად დაკმაყოფილებული, ეს ოპტიმალური არ იქნება. ეს არის მაქსიმალიზირებული გადაწყვეტა, გამიგეთ? თუ ავიღებთ ისე, რომელიმე პარამეტრი მინიმალურად იყოს დაკმაყოფილი, ეს არის მინიმიზაციის სახე. და თუ ჩვენ გვინდა, რომ იყოს ყველა პარამეტრის მიხედვით მისაღები, ხო, გამიგეთ? მისაღები. ამაში შედის რა ვთქვათ, ღირებულებაც, გამძლეობაც, შესახედაობაც და ყველაფერი აბსოლუტურად. აი მაშინ არის ოპტიმალური. ესე იგი ოპტიმალური ვარიანტი. ყველა პარამეტრის მიხედვით რა არის მისაღები? გასაგები. აქ უკვე რომელიმე პარამეტრის აწევ დაწევაზე არ არის ლაპარაკი. აქ მე მგონი ასეთი შეიძლება რომ ეს იყო მაქსიმალიზირებული თანხის მიხედვით. საერთოდ ეხლა თბილისის მეტროს სადგურები ძირითადად მოპირკეთებული იყო მარმარილოთი და განსაკუთრებით ლოპოტის მარმარილო არის ეს ცნობილი მარმარილო, ძალიან მაღალი ხარისხის და ძალიან ძლიერი მარმარილო, ამით მოპირკეთებული და რაღაცნაირად იცით, ჩვენ 30 იანვარს როდესაც მოხდა ეს სავალალო ამბავი, ეს ტრაგიკული ამბავი თბილისში, ვარკეთილის მეტროსადგურში, იქვე ითქვა, რომ ახმეტელის მეტროსადგური არის ანალოგიურ მდგომარეობაში, შესაძლო ანალოგიურ მდგომარეობაში აღმოჩნდეს ახმეტელის მეტროსადგური, იმიტომ რომ იქაც ჩატარდა თუ მიმდინარეობს, ყოფილვარ ეგეთ კარხახანია ეს შერემონტება, ასევე მეტროსადგურ სამგორში მიმდინარეობს ეს შეკეთება. რუსთა უკაცრავად თავისუფლების მოედანი საერთოდ გამოიცვალა ეს მეტროსადგური და გახდა შემინული მეტროსადგური, სიმართლე გითხრათ არც მომწონს და არც მიზიდავს უკვე ეს ახლებური ვარიანტი, განასიახლეები არ მიყვარს, უბრალოდ არ მომწონს ვიზუალურადაც და რაღაც უკვე თან შემეშინდა. აი სად გაქრა, ხო, 30 იანვარს ვე გავაკეთეთ გადაცემა, რეალური ანალიზი, სადაც ინჟინერიც მყავდა მოწვეული და ზაქარია როჭიკაშვილიც, ანუ ამ რეალური ანალიზის ავტორი, ანალიტიკოსი, ექიმი და მათ ვკითხე, საკმაოდ რთული გადაცემა გამოგვივიდა და მათ თქვეს, რომ ამ გადაცემას აუცილებლად დავაბრუნებ, მე კიდე ეთერში გავიმეორებ, ბუნებრივია, და მათ თქვეს, რომ ეს მარმარილოებიც, აი იქ გარკვეული მასალები გაქრა, რამდენად მართალია ეს ბატონო გოდერძი და სად გაქრა, სად წავიდა და რამ შეცვალა ის მასალები და რამ გამოიწვია კიდევ ეს სავალალო შეტევა? მარტო მანდარ არის ხალხთან კეთევან. რა თქმა უნდა, მარმარილოს შეცვლა იმით, რომ შეცვალეს მეტროში, ეს არის დანაშაული.
ეს არის დანაშაული. ამას არ ვიცი ახლა ბრმა ვერ დაინახავს, რომ ეს არის ფულისთვის გაკეთებული. ის მარმარილოები წაღებულია. სადღაც საწაიღეს კაცმარის. მეორე მაგალითს გეტყვით. თბილისის სანაპიროები, მტკვრის სანაპიროები. დიახ. გაშიშულდა აი ფილაკნები. არა, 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 ხეები რო გადაბელეს, კაცო. ხალხს უკვირდა, რატო გადაბელეს? რატო გადაბელეს? მე ახლა, ნუ ასე თუ ისე მე ცოტა რაღაცა ვიცი მაგრამ ჭადრიდან გამოდის უშვენერესი პარკეტი. გეუბნებათ რამეს ესა? უკვე ხვდები. ხო, უკვე ხვდებით, გასაგებია. ეხლა კიდევ გეტყვით აი ძალიან ბევრ მიწისქვეშ შესასვლელში მოგიდგენიათ რამდენი როგორი დანაშაულია, რამხელა დანაშაულია არის? თბილის ჯერ ერთი ხომ ამხელა ხეების სიმწვანე მოაკვდა თბილის გაუბედურდა ხო ყველაფერი? სანაპირო, ორი სანაპირო იყო მწვანე გვირაბი. მე ვიცი მახსოვს კომუნისტების დროს ეს იყო მწვანე გვირაბი. სიამოვნებდა იქ გავლა, გინდა მანქანა და გინდა ფეხი. ეხლა სათავისოთ წაიღეს პარტიის. ეხლა კიდევ მიწისქვეშა გადასასვლელი დააკვირდით, დააკვირდით თვითონ გააკეთეს ესე იგი შეზღუდულ უნარიანებისათვის ჩასასვლელი ამოსასვლელები, ეს ბავშვის ეტლის ჩასაყვან ამოსაყვანები. აი უნივერსიტეტსა რა ქვია, სარწმუნოებრივი ეს უნივერსიტეტის ხო? დიახ. აი იქ მოედანი რომ არის თუ ილია ჭავჭავაძეს ბიუსტიროთ განჯერეთი ცხონებულს ამას ერის მამას მეტი არ ეკუთვნოდა კაცო რომ მარტო მოჭრილი თავი დააყენეს იქა. ძალიან ძალიან სულ შეხედავია. მე ასე მგონია რა, ძალიან სულ შეხედავია. ხო და აი ამ მოედნის ქვეშ ის გასული რო არის? აი ჩავდნენ და ნახეთ. ჩავდივარ და უღურებ. ადრე იყო როგორ? ორი შველერი მიზევდა. დიახ. შუაში იყო საფეხურები. იმ საფეხურებზე დედა თავისუფლად ამოვიდოდა და თავისუფლად ამოაგორებდა ეტლს, ბავშვიანს. ის მოშალეს და იმ დახრილ სიტყვაზე დაახლოებით 30-35 გრადუსზე დახრა. იმ დახრილ სიტყვაზე დააგეს ფილაქანი. აი გეკითხებით როგორ უნდა ჩავიდეს ქალი? როგორ უნდა ჩავიდეს ქალი? ან როგორ უნდა ამოვიდეს და ამოიტანყონოს ეტლი? აი იმის გამკეთებელს ნუ თუ ესე იგი ჯიბეში იმ ორი შველერის ჩადების მეტი იდეა არ ქონდა? აი რა მოიგეს იქ, ვერ გავიგე, მოიგეს ის ორი შველერი, მოიგეს ის საფეხურების ბაზალტის ქვა თუ გრანიტის ქვა არის. აი ესა ხდება გემსვლელი. ანუ ტენდერებში გამარჯვება გარდა იმისა, რომ უბრალოდ სახელია რომ ტენდერში გამოიმარჯვა, ანუ ახლა სახელს არ დაეძებენ რა თქმა უნდა, არც არავინ არ უყურებს ტენდერში ვინ იმარჯვებს, თავარია ფული გააკეთონ. ანუ ტენდერში ფულის კეთება ეს უბრალოდ მოდური სიტყვა არ არის რა, ფაქტია რომ და დანაშაულისთვის კიდე პასუხს არავინ არ აგებინებს, რატომ ხაცდი? აი რაც მე რაც მოყევი. შემეხო, სხვა უფრო სხვა გეუბნებით. იყო ესე იგი ნუ ერთი 15 წლის წინ წარმოება შექმნა საგარეჯოში და ერთმა ჩემმა კომპანიონმა შეუმთავაზა ტენდერში მონაწილეობის მიღება. Ну, არ ვიტყვი მე რომელ ტენდერში, რომელი უצება, რომელი ის არ აქვს მაგას მნიშვნელობა, რას ვაკეთებთ, აგას არ აქვს მნიშვნელობა. Ну, მე ვთხარი, ჯერ არ ვიყავი ზად, მაგრამ მე ვთხარი, აბა მითხარი ახლა რა უნდა გავაკეთოთ. ხო. Ну, აი ეს ლოტი შეგვიძლია ჩვენ ავიღოთ ჩვენ და კი ბატონო თქვა, ავიღეთ მე. დანარჩენი პირობები. აი ჩვენ უნდა თანხა უნდა დავწიოთ რა შეიძლება ქვევით. Ну, მე რა მოხდება? მე უნდა 35% ატკატი უნდა მივცეთ. მოთქვი, კარგი, მე რა მოხდება? Ну, დავიწყოთ მუშაობა. ფულს როდის მაძლევენ, რომ მუშაობა დაიწყო? Ара, წინასწარ ფულს არ მოგცემენ. გამიგეთ, წინასწარ ფულს არ მოგცემენ. Аба, მაგრამ როდის მოგცემენ? Ай, ჩვენ რომ გავამზადებთ, პროდუქციას ჩავაბარებთ, თუ ყველაფერი წესრიგში იქნება, ფულს მოგცემენ. ესე იგი, რა გამოდის? Ну, მე ერთი 100,000-იანი ვთქვათ, თუ ტენდერი მოვიგე, იმ 100,000-დან 35% უნდა მივცე. ისე რომ მე კაპიკი არაფერი არ ამიღია, მე რომ დავდგე ვიმუშაო, საიდან მოვიტანო ის ფული რომ 100,000-იანი ვთქვათ შეკვეთა დავასრულო, მე ამ შეკვეთას რომ მიუტან გამზადებულს და მე სხვა გზა არ მაქვს, რასაც მეტყვიან ის უნდა გავაკეთო, მეტყვიან რომ აი ეს ის არ არის რა ჩვენ გვინდა და შენ ვერ შეასრულებს და შეიძლება დამაჯერებონ კიდევაც.
არც იმ 100000-ს არ მომცემენ. 35000-ზე დაკარგული მექნება და ასე შემდეგ. გამიგეთ? ახლა მე ძალიან ბევრმა მითხრა, აი სასაკლაოები რო არის, ხო? ხო. სასაკლაოზე მიყავს გლეხს ძროხა დასაკლავად. ჩამოიყვანა საიდანღაც დასვა აიყვანა ეს ძროხა იმაზ რა ქვიან საბარგო მანქანაზე ჩამოიყვანა ფული გადაიხადა ხარჯი დრო და კარგა იწვალა იდან მოიყვანა სასაკლაოზე ეუბნეონ უნდა შევამოწმოთ ხო შეღავთ ლაბორატორიაში ეს ძროხა ამოწმებენ ამოწმებენ თუ რა შვებენ არ ვიცი გამოდიან ეუბნეონ შენ ძროხა არის ავად დაავადებულია შენ ძროხა და ეს უნდა გავანადგუროთ უამ გლეხმა რა ქნას ეხოცება თქვენი ჭირმე გამატანეს როგორ გაგატანთ კაცო როგორ გაგატანთ ეს ხო დაავადებული საქონელია რას მელაპარაკები ხო და ბოლო ეს გლეხი დახავთ იქამდე რომ კაპიკებს მისცემენ და წავა ეს გლეხი არ გახსენდებათ ფილმი ლონდრე ძროხაზე რომ მეუბნება დიახ თხა ძროხაზე თხა ხო აი ხო და ეხლა ასეთი რამები შეგვიძლია ბევრი მოიტანოთ ბევრი მოიტანოთ ესე იგი ტენდერები სასაკლაოები და ასე შემდეგ არის ვისი კეთებელი საშუალებები არ ვიცი მე ახლა ვეც ვერაის ვერ უჩილებ ჩვენ იმათი ვინც მაპატიეთ და ბავშვების პამპერსებითა და სახეჭირეზინებით გამდიდრდნენ საერთოდ რომ ცალცალი კალოში მოვიდნენ ნუ ეს არის საშინელება ხო ქალბატონო კეთილი განსხვავდეთ წინა იმაზე რა ქვია საუბრის საუბრის ნეჩეული ხო არა მეცადინეობა მამეცადინებს კიდე წინა საუბრის დროს თქვი ასეთი რამ რომ საქართველოს დემოკრატიული დამოუკიდებელი რესპუბლიკის მთავრობა ეხებოდა 1821 წელს ერთმა დიდმა პიროვნებამ თქვა საქართველოს თავიდან დაიწყო ესე იგი ბურჟუაზიული ქვეყნის მთავრობა სულდგმულობს თავისი ხალხის ექსპლუატაციის და სხვა ქვეყნების მშრომელთა ექსპლუატაციის ხარჯზე და უკვირთან სხვა ქვეყნების მაგრამ იმის გამო რომ საქართველოს მთავრობას არ ძალუც ექსპლუატაცია გაუწიოს სხვა ქვეყნის მოსახლეობას განსაკუთრებულად მძაფრად ავიწროებს თავის ხალხს გამიგეთ აი ესე ვარდ ჩვენ როგორ ფიქრობთ ვინმე სადმე მაღაზიას გაგახსნევინებს აბა წარმოიდგინეთ ქართული კაცი ჩავიდეს თურქეთში მაღაზიას გაახსნევინებს სტამბულში აბა რაღა თავისუფალი და თანაბარი ვაჭრობაა ვერ გავიგე თქვენ წარმოიდგინეთ შეგიძლიათ მითხრათ რომ აი ვინმე საფრანგეთში ჩავა თბილისიდან საფრანგეთში და იმას გაახსნევინებენ მაღაზიას საფრანგეთში ან ყოველ შემთხვევაში იჯარით მიცემენ რაღაც საშუალებას და მეპატრონი იქნება იგაური ქვეყნის როგორი პირობები იქნება როგორ გაატყავებენ იმას ხო ეს ჩვენ გაგროშებს აბა თქვენ ახლა ჩაიარეთ ნახეთ აღმაშენებლის გამზირი საწყალი დავით აღმაშენებელი რომლის სახელი დავარქვით ამ გამზირს პლეხანოვის გამზირს ჯერ გავაგდეთ თბილისიდან პაულო გაიწყოთ რუსთაველის გამზირიც. ჯერ დავით აღმაშენებელს ვამბობ, იმიტომ რომ დავით აღმაშენებელს თბილისიდან გაგდება არ ეკუთვნოდა ხალხმა. რა თქმა უნდა. არ ეკუთვნოდა. და რუსთაველის მოფარებაც არ შეიძლება. არც რუსთაველის ხელთა ბაშები როგორ შეიძლება, როგორ შეიძლება ჩამოვიდეს. არც გალაქტიონის კიდე რაღაც არის. არც გალაქტიონის, არც არავის. თქვენ თქვით ილია ჭავჭავაძის ბიუსტი და ზიანის ბიუსტი. ფათაშორის ილია ჭავჭავაძის ხანდაკებები უნდა იყოს. ილია ჭავჭავაძის დაკრძალვის დროს ვაჟა-ფშაველას აქვს ნათქვამი. თუ ვერ მოუფთხილდებით თუ ვერ შევიშნოვებთ მაშ რატომ გვებადებიან ამდენი დიდებული შვილები აი ეს ხალხი ვართ გამიგეთ ვერაფერს ვერ უფთხილდებით ვერაფერს ვერ ვიშნოვებთ აი ეს არის ჩვენი უბედურება ეხლა მაპატიეთ ეს სიტყვა არ გაცხოვეთ მაგრამ რა არის იცით ქართული ანდაზა ურემი გადაბრუნდება გზამერე გამოსულა. კი ბატონო. წინა საუბრის დროს თქვი. აი კიდევ ერთი ურემი გადაბრუნდა. კი ბატონო და აქვე მივაბათ ის თემა ჩვენ მქონდა სამართლის კანონი კანონობს ჩვენთან ამ ზეიმოს სამართალი მას საფუძვლი და ამიტომ შეგვიძლია გადავიდეთ ამ აგერ კიდევ ერთი ურემი გადაბრუნდა. ორი ბავშვი დაჭრეს სკოლაში. კი. კიდევ ერთი ურემი გადაბრუნდა, ბავშვები მოიწამლენ ბაღში. კი ბატონო. კიდევ ბევრი ურემი გადაბრუნდება ხალხო, მაგრამ ჩვენ ველოდებით ურმის გადაბრუნებას. ჩვენ ველოდებით ურმების გადაბრუნებას. უკვე აქეთ იქით ყრია ეს ურმები.
შეიძლება აღარ კონდეს ურმები რომ გადაბრუნდეს და ჩვენ გადაბრუნდებით მე. ბატონო გოდერძე, სანამ ჩვენ გადავალთ იმ საკითხზე და თუნდაც აი ამ თემის გაგრძელებაზე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მტკივნეული საკითხები, რომელზედაც ვსაუბრობთ. ეცეთ სოციალურ ქსელებს ძალიან დიდი წვლილი ხო არ მიუძღვის? ჩვენს წინაგადაცემაში ქონდა საუბარი გამოთაყვანებაზე, დაშტერებაზე, ოღონ არა მიშტერებაზე, დაშტერებაზე, თუმცა მიშტერებაც ვთქვით, იმიტომ რომ კანონი შემოვიდა მიშტერებაზე. თუ შემოდის, არც ვიცი. ბატონო გოდერძე, აი ეს გამოთაყვანების ყველაზე უებარი საშუალება ხომ არ არის სოციალური ქსელები, სადაც ხალხი უკვე ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობს და იქიდან ჩხუბობს, რაც ხდება აი იმასთან დაკავშირებით. მაგრამ გამოსვლით ახლა, მე არ ვიცი ვის მოწონს, ვის არ მოწონს, ეს ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ნუ ისევ ჩემი სოცრევიზიიდან ელისო კილაძის ნათქვამს წავაწყდი მის სტატუსს, სადაც ის ამბობს სწორედ აი ამ სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით და Facebook-თან დაკავშირებით, რომ გააუქმეთ Facebook-ი, რომ ხალხი ქუჩაში გამოვიდესო. ეცეთ, მე განა ვინმეს მოვუწოდებ ქუჩაში გამოსვლაზე, მაგრამ Facebook-იდან ჩხუბი აღარ არის მოდაში რა. გაქრა უკვე, აღარაფერი ერთმანეთთან კავშირი დავამყარეთ მხოლოდ ვირტუალურად. ჩვენ აქედან ვამბობთ აი ამ ტკივილებზე, ვეუბნებით ხალხს, თუ რანაირად ხდება ეს დანაშაული, თქვენ ამბობთ გულის ტკივილით, რომ ხალხო რომდენ უნდა ვუცადოთ ურმის გადაბრუნებას, არადა ეს ურემი თითქმის ყოველ წამიერად ბრუნდება უკვე და გზასაც ვეღარ ვხედავთ ბატონო გოდერძე. აი მე არ ვიცი, აი ამ გამოთაყვანებაზეც ვისაუბროთ კიდევ ერთხელ. გახსოვთ ჩვენ რომ პირველად დაიწყეთ თანამშრომლობა. დიახ. პირველი ჩვენი საუბრების შემდეგ თქვენ მითხარით რომ Facebook-ი გახსენეთ, თუ გახსოვთ. კი. რა გითხარით მაშინ? არ შეიძლება. აი ზუსტად აი ამ. გითხარით არა? დიახ. არ არის ეს პასუხი? კი ბატონო, ერის გამოთაყვანება. არ არის ეს პასუხი? ეხლა სხვანაირად გეტყვით. ეხლა უბრალოდ მჭირდება იმიტომ რომ ტელევიზია. ეხლა სხვანაირად გეტყვით, უფრო გასაგებად ვიტყვი. მოვიშველიებ სხონებულს ჩვენს ერის მამას. ილია ჯავდავაძეს. დიახ. რა არის ეს Facebook-ში ამდენი წერა? ეს არის გულის მოოხება, გულის ფხანა. ილიამ როგორ გითხრა? ფხანა ქეცმა იცისო. გულს ნუ გაიხეთ, ქეციანებ და არც ფხანა არ დაგჭირდება. აი ჩვენ გავიქეციანეთ გული. კი ბატონო. გამიგეთ და ვიფხანთ ახლა. როდემდე სისხლი გვდის უკვე? პირდაპირ გულიდან გვდის სისხლი. ბატონო გოდერძი, ადრე კარგი ამბები ხდებოდა თუ მითუმეტეს თუ რაღაცა საშინელი ამბები ხდებოდა? ჭადრის ქვეშ იკრიბებოდნენ ხოლმე. სოფელში. არა მარტო სოფელში, თბილისში თქვა, ხო, იკრიბებოდა ხალხი და იქ მიდიოდა განსჯა თითოეული მომხდარის. დანაშაული იყო ეს თუ კარგი ამბავი. ვინმე ეს ქორწილი იყო თუ ვინმე ეს გარდაცვალება. მოკლედ, იქ მიდიოდა ჯაბაასი და განხილვა ამა თუ იმ პრობლემისა. კიდე აი თქვენს ნათქვამს ისე ვუერთდები, რომ დღეს აღარ არის ჭადარი, ჭადრები რომ მოისპო, ამაზე უკვე თქვენ თქვით. და მაგრამ აი თავშეყრის ადგილი ხალხმა უკვე ვეღარ მონახა, თუმცა თბილისში ძალიან ბევრი არის თავშეყრის ადგილები, სადაც შეიძლება ადამიანები გამოვიდნენ და არა გული გაიქეციანონ სოციალურ ქსელებში, არამედ გამოვიდნენ და მსჯელობა დაიწყონ, რამ გადაგვარჩინოს ჩვენ. კი ბატონო. გადაბრუნდა ურემი. კი ბატონო. გადაბრუნდა ურემი. კიდე გადაბრუნდა ურემი. კიდე გადაბრუნდა ურემი და დროა ალბათ რომ ხალხმა აი იქ ისაუბროს რომ მეოთხე ურემი აღარ გადაბრუნდეს. კი ბატონო. ბატონო ქეთევან. ახლა მაგაზეც გაგცენ პასუხს. აი იქ ჭადრის ქვეშ იყო თუ წყაროსთან იყო თუ სად იყო? დიახ. რო იკრიბებოდა ხალხი. იქ მიზანი იყო ის რომ გაეგოთ რა ხდება. და ენახათ გამოსავალი, მოეძებნათ გამოსავალი. ახლა იქ სუყოლე არ ლაპარაკობდა. მიმხდით? კი, დათქვა. საიტიმყოს ლაპარაკი. ხო. მიმხდით? სუყოლე არ ლაპარაკობდა. იქ ლაპარაკობდა 1-2 კაცი, რომლებსაც ჭკუა მოეკითხებოდათ. დიახ. საგოგო ბიჭო არ იყო ეს საქმე, გამიგეთ? აი ქართული სიტყვა, საგოგო ბიჭო საქმე არ იყო ესა. და იმ ჭკვიან ხალხს უსმენდნენ. დღეს ჩვენს ახალგაზრდობას, ჩვენს ხალხს
უკვე ჩააგონეს. გახსოვთ, მე გითხარით, რომ ძალიან ცუდი ფრაზაა, ყველას აზრს აქვს არსებობის უფლება. ცუდი ფრაზაა. რატომ იცით, დაუმთავრებელია ეს ფრაზა. ყველას აზრს კი აქვს არსებობის უფლება. კონდეთ თქვენ თქვენი აზრი, კი ბატონო, მაგრამ მანამ თქვენ აზრს გამოიტანთ სააშკარაოზე, თქვენ ხო უნდა აწონდაწონოთ თვითონ. რა თქმა უნდა. რო, ამისი თქმა შეიძლება თუ არ შეიძლება? აი სოფელს სამისოთ ყავდა უხუცესები. მარტო უხუცესები არა, აი იქ წყაროზე იყო თუ ჭადართან იყო, ვინმეს რომ დაეწყო ლაყბობა? კი. ანუ მოეწყო ток-შოუ. ხო? ток-შოუ. მე პირდაპირ ვამბობ, ток-შოუ ეს არის საზოგადოების არევდარევა. რა თქმა უნდა. გამიგეთ, იმას გააჩუმებდნენ. დიახ. ხალხი გააჩუმებდა, მოусვინეო, ეთყოდნენ. ჩვენთან როგორ არის? აგე გუშინაც უყურე ტელევიზორში. რაღაც გადაცემა იყო. ის ნუ ვიღაცები იყვნენ, აღარ მინდა მაგას სახელი ხსენება, გვარების ჩამოთვლა არ მინდა. ერთმანეთს მაპატიებდა, აი, გლეჯდნენ რა. რისთვის არის ეს გადაცემა? რისთვის არის? ეს გადაცემა არის იმისთვის, რომ აურდაურიონ საზოგადოება. აგერ მიიღეს კიდევაც. რა თქმა უნდა. მე გეტყვით მაგალითს. ავტობუსის გაჩერებას ვიდექით მე არჩევნების წინ. ეხლა არჩევნების საარჩევნო უბნიდან მოვდიოდით და ვიდექით იქა და ნუ იქ ჩვენი კომისიის წევრმა მკითხა რაღაც, ახალგაზრდა ქალია მკითხა რაღაცა, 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 რომელს პასუხობ, ხო. თურმე ზურგს უკან მიდგა ბიჭი. დი. რომელს მისმენს? და უცბად გაგვაჩუმა, ჩაერია ჩვენს ლაპარაკში და ისეთი სისულელეები გვიმტკიცა, ისეთნაირად გველაპარაკა, რომ მე თქვი ახლა ამას აი ერთი მაგარი ცემა სჭირდება რა. არ თქვა ბატონო გოდერძით, ორი პასუხის ნებაში მიქცე. მე ხო არავ ცემე. მაგრამ გონივრული. ახლა უყურეთ რა შეასახმე. ეხლა უყურეთ თუ კი სულყოს აზრს აქვს არსებობის უფლება, ჩემ აზრს არა აქვს. მე ხომ არ მიცემია, მე ხომ არ მქმედება არ ჩემიტარებია, მე ვამბობ საცემი იყო. საცემი იყო. ესე იგი ჩემ აზრს არსებობის უფლება არ აქვს, გამიგეთ? ხო და ამიტომ უნდა გამოვიდეს, აი როგორც სოფელში არის უხუცესთა საბჭო იყო. ყოველ შემთხვევაში ახლა მთიან რეგიონებში მაინც შენარჩუნებულია ალბათ აი ეს უხუცესთა საბჭოები. სვანეთში თავის სახელი ქვია, ვთქვათ, მქისტებთან თავის სახელი, ფშავხევსურებთან და თუშებთან თავის სახელი და ასე შემდეგ და რაჭა. ლეჩხუმში ალბათ თავის სახელი აი ამ უხუცესებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უხუცესი და მისი საბჭო, ხევისბერი და მის გარშემო მყოფები. და იცით, ისინი რომ მოისმენდნენ ალბათ, ალბათ იმ საბჭოს წევრების აზრს, ალბათ ასე არის და შემდეგ იმ ახალგაზრდებისა, აქ სასეირო არ იქნება? ანუ ეს არ იქნება რაღაცა დემაგოგია, არ იქნება შანტაჟი, არ იქნება პროვოკაცია, არ იქნება ესეთი რაღაცა? მე ჩემს ტელევიზიაში მოხსენი თვითონ სიტყვა ток-შოუ და რა თქმა უნდა ეგ სტილი არის ჩემთან, თუ ვინმე შინაარსი უნდა და ასეთი შემდეგ, ეს არის დარბაზი ან დისკუსია, სადაც უნდა იქნას, კამათიც იქნება ყველაფერი, მაგრამ უნდა დაიბადოს ჭეშმარიტება და პრობლემიდან გამოსვლის გზები. ბატონო გოდერძი, აი თქვენ რასაც საუბრობთ, მასი არის ალბათ აუცილებლად უნდა იყოს ადგილი ან ადგილები, სადაც ეგრეთ წოდებული უხუცესები თუ უხუცესთა საბჭოს წევრები მოსახლეობას რაღაცნაირად დააკვალიანებენ იმ პრობლემებზე, რომელი პრობლემის წინაშეც გასწრეჩენი საზოგადოება. ასეთი ცალკე ადგილები, აი მოსაწევი ადგილების გავსად ვერ გაკეთდება და არც შეიძლება რომ გაკეთდეს. არა, ადგილი მოიძებნება ბატონო გოგო. მთელი საქართველო უნდა გახდეს ეს. გამიგეთ, მთელ საქართველო უნდა იყოს ის ადგილი, სადაც უფროსებს უსმენენ. აი ზუსტად მაგას ვიძახი. აი ეს არის. კი ბატონო, მოდით ახლა ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ, სარეკლამო ჭრაზე უფროსორეთ ორი სად არის რეკლამები და ისევ საინტერესო თემებით დაგიბრუნდებით. მე ვფიქრობ, რომ მარგალიტებით დავიწყოთ, თორემ მე გული წყდება ხოლმე, რომ დრო აღარ გრჩება სამაგისოდ. დაგველოდეთ, მალე დაგიბრუნდებით.